ცხელა, ხო? კი, ძან. მაგარი ამინდია სავარჯიშოთ. კარგია. შენ რამდენი წლის ხარ? 53-ის. 53-ის. მე 60-ის. ჯანსაღ ცხოვრებას არაფერი ჯობია გია. არაფერი. თოვლი ზღმერთმა გააჩინა, სასწაული, სასწაული. ეხლა მე უნდა გავარჯიშო. მართლა? აბა. აუ, ცუდად ყოფილა ჩემი საქმე. მოკლედ შეუდექი თავდავიწყებას. აი! წავედით. აი ესე. აი! აი, დარია! აი ესე. ერთი, ორი, სამი, ოთხი. სირბილი, დავდა. დავდა. სირბილი. სხვა რაკურსი, ბაკურიანიდან. აი! დელია! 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 ფა! ისინი რა, ისინი რა, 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 რ